ანუ ძალიან დიდი მადლობა რომ დღეს ჩვენთან ერთად ხართ. ევროკავშირი რომლის წევრობაც არის ჩვენი სახელმწიფოს გაცხადებული სურვილი და მეგონი მივდივართ იქით, ამაზე ყოველდღე გაგზავნის ბოლოსკენ ვისაუბროთ ჩვენს პერსპექტივებზე. მაინც მინდა ეს ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრის გუშინდელი განცხადება, რომელმაც მოუწოდა ევროკავშირის ლიდერებს, რომ გარკვეული რეფორმები ჩატარდეს, კონკრეტული პუნქტებიც იყო ჩამოთვლილი თუ რას გულისხმობდა ის. როგორ ფიქრობთ იმ პირობებში, როდესაც ახალი დასრულებულია და კიდევ ბოლომდე არ არის დასრულებული, მე მგონი კრიზისი, ეკონომიკურ კრიზისს გულისხმობ, მაშინ როდესაც ეს მილიონობით დევნილი აღმოჩნდა ევროკავშირში. არის ახლა ის დრო, როდესაც ევროკავშირს შეუძლია მართლაც სერიოზული რეფორმების დაწყება, რომელიც ეფექტური იქნება ყველაფერთან ერთად. ხედავთ თქვენ ამის პერსპექტივას? პირველ რიგში მოგესალმებით და დიდი მადლობა მოწვევისთვის და მიხარია რომ გადაცემა დაიწყო საზოგადოებრივ მაუწყებელზე. მესამეები ტელემაყურებელს. დავიწყებ იქიდან, რომ კამერონის მხრიდან აღნიშნული განცხადება არ არის პირველი და ალბათ არც უკანასკნელი. უბრალოდ 2017-ში რეფერენდუმი უნდა ჩატარდეს და ეს არის. სხვათა შორის რეფერენდუმის არ არის უცხო დიდი ბრიტანეთისთვის აღნიშნულ საკითხზე. კამერონი ამას ძალიან დიდი ხანია, პრემიერ-მინისტრი კამერონი დიდი ხანია ამ საკითხს, ასე ვთქვათ, აყენებს ევროკავშირის შიგნით. რაც შეეხება თვითონ იმას, ახსენებული საკითხი, ერთი დიდი ბრიტანეთში რეფერენდუმი, ეს თარიღის გარკვეულწილად უკვე გამოჩნდა და ეს არის 2017 წელი. სხვათა შორის რამოდენიმე საინტერესო ფაქტია, რომ 2017 წლის მეორე ნახევარში თვითონ დიდი ბრიტანეთი არის ევროკავშირის თავმჯდომარე ქვეყანა. და რეფერენდუმს ატარებს არჩევს თუ არა. როცა დაამთავრებს ამ თავმჯდომარეობას, სწორედ მაგ პერიოდზე ამთხოვს, ანუ ეს არის საუბარი ყოველ შემთხვევაში. დიდ ბრიტანეთში ამასთან დაკავშირებით უშუალოდ მოსახლეობაში და განსაკუთრებით ბიზნეს სექტორში არ არის ერთიანი აზრი ამასთან დაკავშირებით. ძალიან ბევრი ცნობილი კომპანია და მე შემიძლია ჩამოვთვალო, მაგალითად ეს არის Vodafone, ეს არის მაგალითად Shell. ისინი თვლიან, რომ ევროკავშირიდან გასვლა მათთვის და უშუალოდ ბიზნესისთვის იქნება დამკვირვებელი, ანუ ბიზნეს სექტორიდან ძალიან დიდი წინააღმდეგობა აქვს აღნიშნულ საკითხს. რაც შეეხება უშუალოდ გამოცდილება ვახსენე რეფერენდუმთან დაკავშირებით და ეს როგორც თქვი არ არის პირველი შემთხვევა 1975 წელს, როდესაც 73-ში როცა გახდა ევროკავშირში შევიდა მაშინ და ევროგაერთიანებაში დიდი ბრიტანეთი და ეს მოხდა მაშინ, როდესაც კონსერვატორები იყვნენ ხელისუფლებაში, ახალმა ძალამ, ანუ ლეიბორისტები, როდესაც მოვიდნენ ხელისუფლებაში, მათ ჩაატარეს რეფერენდუმი 1975 წელს და მოხდა ისე, რომ 77%-მა მხარი დაუჭირა დიდი ბრიტანეთის ევროკავშირში დარჩენას. ყოველ ჯერზე თქვენ აბსოლუტურად როცა აშუქებით ძალიან სწორად იქნება. უფრო ძლიერი გამოვიდეს კრიზისი. ყოველ ჯერზე იყო დაუშვათ იგივე ნავთობის კრიზისი 70-იანებში და ასე შემდეგ და ყოველ ჯერზე ეს უფრო აძლიერებს. აი რა ოქროს წესი, ანუ როგორ ახერხებენ, იმიტომ რომ მოდით ასე ვთქვა, პატარა სახელმწიფოშიც კი კრიზისის გადალახვა ძალიან რთულია ხოლმე და ეს არის ძალიან დიდი გაერთიანება. რა თქმა უნდა, განსხვავებულობა ეს არის სიმდიდრე, მაგრამ მეტ პრობლემასაც ქმნის ხოლმე. როგორ ახერხებს ევროკავშირი, რომ მართლაც კრიზისი არა მხოლოდ გადალახავს, არამედ უფრო გაძლიერებული როგორ გამოდის, ანუ რა ისწავლეს ევროპელებმა აი ამ ხნის განმავლობაში? ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თვითონ გადაწყვეტილების მიღების პროცესი დგას კონსენსუსის პრინციპზე. და გამომდინარე აქედან ალბათ ეს ეხმარებათ მათ, ეს არ არნიშნავს იმას, რომ ვიღაცა მოგებულია და ვიღაცა წაგებულია, არამედ ყველაც რაღაცა დათმოს, რაღაცის სანაცვლოდ და ალბათ ეს შველის ევროკავშირს ეს გადაწყვეტილების მიღების აღნიშნული პროცესი. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ მას ყავდეს მოცემულ დროში, კონკრეტულ პერიოდში ლიდერი, რომელსაც გააჩნია კარგი ხედვა. ყოველ ჯერზე ალბათ ევროკავშირის გაუმართლა იმ თვალსაზრისით, რომ მას ყავდა და ყავს ალბათ ლიდერები, რომელთაც გააჩნიათ კონკრეტული ხედვა, როგორ უნდა გამოვიდნენ აღნიშნული პროცესიდან. ცხადია, რომ შემაშფოთებელია ის ფაქტი, როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ რადიკალური მემარჯვენეები თანამედროვით იმაგრებენ პოზიციებს ევროკავშირის სხვადასხვა ქვეყნებში და მათ კარგ შედეგს მიაღწიეს ევროპარლამენტის არჩევნებზე. მაგრამ ეს მაინტერესებს, როცა ევროსკეპტიციზმზე არის ხოლმე საუბარი, მოყავთ ხოლმე მაგალითი, ნუ ახლა ბრიტანეთი გასაგებია, მაგრამ
ამომრჩეველთა რაოდენობის შემცირება ხოლმე ამ არჩევნებზე. ანუ ეს რა არის? უბრალოდ ეზარება, უბრალოდ მართლაც არ თulis რომ მნიშვნელოვანია. რატომ დაეცა ამომრჩევლის მისulis პროცენტი, როცა ტარდება ევროარჩევნები? საკმაოდ საინტერესო კითხვაა. მე ვიტყოდი აქ ალბათ რამოდენიმე მიზეზი არის. ერთი ის რომ ეს არის გარკვეულწილად მოსახლეობის გადაღლაც არჩევნებით და მეორე ის რომ მათ და პრინციპში ძალიან დიდი და მჭიდრო კავშირი ევროპარლამენტარებსა და აღნიშნულ მოსახლეობას შორის არ არსებობს. ნუ ფაქტი ეს არის. არსებობს ქვეყნები, სადაც უფრო მეტად ეპყრობიან ამას და უფრო დიდი გულისყურით და ყურადღებას აქცევენ და მიდიან და პასუხისმგებლობით ეკიდებიან. არსებობს ქვეყნები, სადაც ეს არ არის მაღალი მაჩვენებელი. ალბათ ეს გამოწვეულია მაინც იმით, რომ ეს არის ევროპის პარლამენტი, ევროპის პარლამენტი ძირითადად თავის დროს ატარებს ბრიუსელში ან სტრასბურგში. ნაკლებად არის უკავშირი ამომრჩეველებთან და შესაბამისად მოსახლეობა თulis რომ ეს არის საკითხი, რასაც მათ უშუალოდ ნაკლებად ეხება კიდევ საქართველოში, ნუ ყოველ შემთხვევაში ყველა გამოკითხვით ევროკავშირის წევრობა არის გაცხადებული სურვილი ამომრჩევლის და არა მხოლოდ ხელისუფლების და მე იმედი მაქვს რომ ეს განწყობა შენარჩუნებული იქნება როგორი ხელისუფლებაც არ უნდა მოვიდეს. მე მინდა უნგრეთის მაგალითი მოვიყვანო, რომელსაც ასევე ალბათ დარწმუნებული ვარ ძალით არავინ არ შეყავთ ევროკავშირში და მათაც უნდათ. იმედ გაცრუება იგრძნობა. მეტი მოლოდინი ქონდა უნგრეთს და ნაკლები მიიღო და ამით შეიძლება აიხსნას რომ რაღაცა გარკვეული რაღაცა კრიტიკული განცხადებები კეთდება ხელისუფლების მხრიდან, უნგრეთის ხელისუფლების მხრიდან. მე ვფიქრობ რომ ეს ანუ ერთადერთი ქვეყანა რაც ამ წუთას მე მახსენდება რომელმაც შეინარჩუნა ეს მხარდაჭერა ეს არის პოლონეთი. გაწევრიანების შემდეგ მხარდაჭერა თუ არ მოიმატა არ დაკლებულა ევროინტეგრაციის მხრივ. მე ვფიქრობ ეს არის ალბათ უკავშირდება პრობლემას, რაც არის ინფორმირებულება ამომრჩევლების და მოსახლეობის. ხშირ შემთხვევაში არის ეს რომანტიზმის, ევრორომანტიზმის პერიოდი, როდესაც მოსახლეობას გონია, რომ ევროკავშირში შესვლა ეს არის პანაცია და მასში გაწევრიანების შემდეგ მათ ფაქტიურად აღარაფერი აღარ დაჭირდებათ. თავგადასავალი იწყება ზუსტად ევროკავშირში გაწევრიანების შემდეგ და არა გაწევრიანების გზაზე. ალბათ გარკვეულწილად ეს იმედგაცრუება სდევს ხოლმე ამას, იმდან რამდენადაც არის საკითხები და არის სუვერენიტეტის ნაწილი, რომელიცაც ზე სახელმწიფოებრივ ინსტიტუტებზე გადადის და არა უშუალოდ ქვეყნის ინსტიტუტებზე და ალბათ ამასაც გარკვეულწილად გავლენა ახდენს ეს პროცესი. სამწუხაროდ ინფორმირებულობასთან დაკავშირებით მე მგონი საქართველოშიც მაინც კარგი მდგომარეობა არ არის ევროკავშირის, მაგრამ მინდა გითხოთ, ნუ ის გამოძახილი შეფასება, რომელიც თუნდაც გუშინ კეთდებოდა საქართველოში, როგორც ჩანს, თუ რაღაცა უბედურება არ მოხდა და სასწაული არ ჩავიდინეთ, წლის ბოლოს როგორც ჩანს ვიზა ლიბერალიზაციის გადაწყვეტილება საქართველოს მიმართ იქნება მიღებული. ამ გადაწყვეტილების მიღების შემდეგ, როგორ ფიქრობთ, დასრულდება საუბარი, რომ აი საქართველოს რაღაცა არ იცის, რუსეთი უნდა თუ ევროკავშირი უნდა თუ ევრაზია უნდა, ანუ ეს იქნება ის ნაბიჯი, რომელიც დაარწმუნებს ქვეყნის შიგნით მცხოვრებ ადამიანებსაც და მის სამეზობლოსაც, რომ ქვეყანა ნამდვილად ევროკავშირისკენ მიდის. ყოველ შემთხვევაში უნდა რომ წავიდეს ევროკავშირისკენ. ნუ პირველ რიგში აუცილებლად მინდა გავეხმაურო გუშინდელ განცხადებას, ძალიან იმედის მომცემი იყო მომავლის წარმომადგენლის ქალბატონ მოგერინის განცხადება ამასთან დაკავშირებით და იმედი კიდევ უფრო ასე ვთქვათ გააღვივა, რაც არის უშუალოდ. ეხლა ყველაფერი არის საქართველოს ხელში, იმედია რომ ხელისუფლება არ დაუშვებს რაიმე ფატალურ შეცდომას და ეს შესაძლებლობა, რომელთანაც ესე ახლოს ვართ ჩვენ არ დაიკარგება და გაქრება. ჩვენ გვაქვს ანუ თუ ვისაუბრებთ გადაწყვეტილების მიღების პროცესზე და ალბათ ყველას აინტერესებს როდი შეიძლება რომ ეს მოხდეს, რა თქმა უნდა ეს ვარაუდების დონეზეა საუბარი, რასაც ეხლა მე ვიტყვი. ერთადერთი თარიღი რაც ჩვენ ხელში გვიჭირავს და რაც ვიცით ეს არის 15 დეკემბერი, როდესაც უნდა გამოქვეყნდეს პროგრეს ანგარიში, რომელიც იმედია რომ იქნება საბოლოო და შემდეგ თუ ავიღებთ სხვა ქვეყნების გამოცდილებას და ამ შემთხვევაში მოლდოვის გამოცდილებას გულისხმობ, რამოდენიმე თვე დაახლოებით 5-6 თვე ჭირდება იმას რომ ეს გადაწყვეტილება დაუშვათ გაფორმდეს ასე ვთქვათ და გაიაროს ყველა ინსტანცია. რაც შეეხება იმას თუ რა ეფექტი ექნება ამას, ეს არის სამწუხაროდ არის ძალიან ბევრი ადამიანი საქართველოში, არ არის ანუ კვლევა ამაზე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩემი დაკვირვებით, რომელსაც არ ქონდა შესაძლებლობა არასოდეს გასულიყო ქვეყნის გარეთ, კონკრეტულად ამ შემთხვევაში ჩასულიყო და ენახა ევროკავშირის საკუთარი თვალით. ეს ალბათ ცნობილი გამოთქმისა არ იყოს, რომ ასჯერ გაგონდეს ერთხელ ნანახის ჯობს, ალბათ სწორედ ეს პრინციპი მოქმედებს აქაც. იმედია რომ იქნება იაფი ავიახაზები და აღნიშნულ მოქალაქეებს შეიძლება საქართველოს მოქალაქეებს რომ თავის თვალით ნახონ, რამდენად მართალია ის
მითები, რომლებიც იქნება ევროკავშირზე, ეგრეთ წოდებული დაწყებული ინცესტიდან დამთავრებული ყველაფერი, ასე ვთქვათ, სისაძაგლით, რომელსაც მიაწერენ ევროკავშირს და რა არის რეალობა. აქედან გამომდინარე, ალბათ ეს არის მე ვიტყოდი ნახევრად თითქმის გაწევრიანებას ნიშნავს, უხეშად რო ვთქვა. ბოლომდე ავამუშავებთ იმ ხელშეკრულებას, რომელიც უკვე გაფორმებულია, რაღაცა ძალიან დიდი გზა გვექნება გავლილი ევროკავშირისკენ, ამაში დარწმუნებული ვარ. მაინც მინდა იმით დავასრულოთ, რითიც დავიწყეთ. ჭირდება რეფორმა ევროკავშირს, თქვენი აზრით, რა სახის, იმიტომ რომ მე როგორც ვიცი, როგორც წესი აკრიტიკებენ ხოლმე ევროკომისრებს, იმიტომ რომ ისინი არ ირჩევენ პირდაპირ არჩევნების წესით და თვლიან, რომ ეს არის ბიუროკრატიული ორგანიზაცია, ძნელად იღებს გადაწყვეტილებებს, თუმცა ზუსტად ეს არის, რაც წარმატების ნიშანი, როგორც თქვენ ვიზართ. რა სახის რეფორმა არის საჭირო, რომ უფრო ეფექტური და უფრო მომხიბვლელი გახდეს ევროკავშირი? პირველ რიგში ორი ამბავი არის აქ და რაზეც აღინიშნა და ჟან-კლოდ იუნკერმა განაცხადა. პირველი ეს არის მეტი ევროპაში და მეტი კავშირი, თვითონ ევროკავშირის შიგნით, რაც ალბათ ყველაზე მეტად აკლია დღეს დღევანდელ ევროკავშირს. რაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ერთ-ერთი ქვაკუთხედი, ეს არის სოლიდარობის პრინციპი, რაც სამწუხაროდ ამ ბოლო პერიოდში არ ჩანს და ალბათ ეს არის მნიშვნელოვანი, რაც შეეხება უშუალოდ ინსტიტუტების რეფორმებს. ალბათ უფრო მეტი დემოკრატიულობის ხარისხის გაზრდა არის აქ მნიშვნელოვანი, იმდან რამდენადაც ერთადერთი პირდაპირ წესით არჩეული ინსტიტუცია, რაც არის ევროკავშირში, ეს არის ევროპარლამენტი, დანარჩენი არც ერთი პირდაპირ წესით არ ირჩევა, შესაბამისად, ალბათ ამ თვალსაზრისით არის ნაბიჯები გადასადგმელი. ევროკავშირი ამ მიმართულებით ძალიან ნელა მოძრაობს, გამომდინარე იქიდან, რომ კონსენსუსი არის დაფუძნებული გადაწყვეტილების მიღების პროცესი და 28 წევრ ქვეყანას შორის კონსენსუსის მიღწევა მოიხსენება და არც თუ ისე ადვილია. იქიდან გამომდინარე, ალბათ ეს პროცესი გაგრძელდება ძალიან ნელა, არ უნდა ველოდოთ, რომ ეს მოხდება ხვალ ან ძეგ, მაგრამ მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ის კრიზისი, როგორც მან გადალახა ევროკავშირმა აქამდე, ის კრიზისი, რაც ისინაშეს დგას, ამას აუცილებლად გადალახავს და ერთიც, როგორც თქვა, უახლოესი რამოდენიმე წელს მანძილზე არ იქნება ახალი გაფართოება, არამედ ევროკავშირი შეეცდება, რომ არსებულ საფუძველზე, შიგნით მოახდინოს განვითარება და ამ შემთხვევაში იგულისხმება სწორედ ინსტიტუციური განვითარება. ბანო, ძალიან დიდი მადლობა. თქვენ უყურებთ გადაცემას მთავარი. ჩვენ ერთმანეთს უკვე პარასკევს შევხვდებით და არ გამოგშეთ მთავარი.